ძალიან ბევრი გუნდი დავავარცხეთ, ასე რომ ვთქვათ, და ბევრი შრომა ჩავდეთ მართლა ამ დღეების განმავლობაში და როგორც იქნა, ანუ ეს შედეგებიც მივიღეთ, ბოლოს ფინალიც მოვიგეთ. მე საუკეთესო გოგო მოთამაშის ტიტული წოდება ავიღე. ჩემს თანაგუნდელებს და მთლიან ეროვნულ გვარდიას ულოცავ ამ გამარჯვებას და იმედია შემდეგ წელსაც ზუსტად იგივე შედეგებს მივიღებთ. დღეს შევხვდით მეორე ბატალიონს და ან ადვილი მოგება არ იყო, საკმაოდ ძნელი მოგება იყო, მაგრამ მაინც შევძელით, მაინც თავი არ დავზოგეთ და ყველაფერი გავაკეთეთ, რომ მოგვეგო. გავედით პირველ ადგილზე, მოვიპოვეთ თასი, რაც მიხარია და ვულოცავ გვარდიის. დაძაბული ფინალი ითამაშეს ეროვნულმა გვარდიამ და მეორე ქვეითმა ბრიგადამ. გამარჯვება მოიპოვა ეროვნულმა გვარდიამ და დაიკავა პირველი ადგილი. გუნდებს გადაეცათ საპრიზო მედლები, ხოლო გამარჯვებულ გუნდს გადაეცა გუნდური თასი. ვუსურვებ წარმატებებს როგორც სამსახურებრივად, ასევე პირად ცხოვრებაში.